ის ყიდება კონფეტები რუსთაველი. ეს კონფეტები კარგად შემზადებულია. თითოეული კონფეტი შეხვეულია ქაღალდში, რომელზედაც დაბეჭდილია საუკეთესო და ანდაზად გადაქცეული ლექსები ვეფხის ტყავისნისაგან. 1897 წელს გაზეთ იბერიაში ასეთ რეკლამას უკეთებდა საკუთარ კონფეტებს კონდიტერი უზბაშოვი. ტკბილეულისათვის რუსთაველი დაურქმევია და ეტიკეტზე ვეფხის ტყავისნის ამონარიდებით დაურთავს. პირველი რეკლამები ქართულ პერიოდიკაში სწორედ 19 საუკუნეში ჩნდება. სხვადასხვა პროდუქციისა თუ მომსახურეობის შესახებ მყიდველს დროების, ივერიის, ცნობის ფურცლისა და სასოფლო გაზეთის გვერდებიდან იზიდავდნენ. ეროვნული არქივის სამეცნიერო საცნობარო ბიბლიოთეკა მდიდარია ქართული პერიოდიკით, სადაც განთავსებულია ყველანაირი იმ პერიოდისათვის საჭირო ინფორმაცია. ეს ინფორმაცია ძალიან საჭირო იყო იმდენად, რამდენადაც სხვა საინფორმაციო საშუალება მაშინ არ მოიპოვებოდა. 1905 წლით დათარიღებულ ცნობის ფურცელში ფეხსაცმლის რეკლამასაც ხვდებით. თავდაპირველად ქართულ გაზეთებში იბეჭდებოდა ბეჭდური სახლის რეკლამები, შემდეგ მოგვიანებით უკვე ბეჭდურ რეკლამებს თან დაერთო ეს გრაფიკული გამოსახულების რეკლამები. მაგალითისთვის ეს არის ფეხსაცმელი, რომლის რეკლამა არის გრაფიკულად მოცემული ბეჭდურთან ერთად. პერიოდულ გამოცემებში მეტად უცნაურ განცხადებებსაც ხვდებით. სატესხელო სააგენტო რუსია მომხმარებლებს ფსითების დაზღვევას თავაზობდა. 1904 წლისათვის სააგენტოში 180,000-ზე მეტი ადამიანი იყო დაზღვეული. ეროვნულმა არქივმა გადაწყვიტა, რომ ამ რეკლამის გაუკეთოს ელექტრომატარებელზე გადაიტანოს და შეადგინოს კატალოგი რეკლამებისა, რომელიც თავისი შინაარსის მიხედვით მრავალფეროვანი იქნება და სხვადასხვა კატეგორიებად დაყოფილი. სარეკლამო განცხადებების ელექტრონული კატალოგი ეროვნული არქივის გვერდზე მალე გამოჩნდება.